გამართა დარგობის გამოვლენიდან 12 თვის განმავლობაში, მაგრამ არანაკლებ უკვე 5000 ლარის. თუ არ 5700 და მინიმუმი აქ უკვე 5000 ნომერი ან მაცნის არ გვაქვს საშუალება რომ ვიმუშაო და პურის ფული ვიშოვო. აი ამიტომ ვარ საქმოსული რომ ეს ჯარიმა უნდა მოიხსნას, სახასვაბარადი უნდა მოიხსნას, ზედნადებებს იძახიან. ჩვენ არა გვაქვს მაგის საშუალება, ძალიან მცირე მეწარმეები ვართ, რომელსაც გვაქვს შეიძლება 100 ლარის დავარ, 100 ლარის დავარ ძმერო, დამაჯარიმო, ნახდას ვერ გადავიხდი 5000 ლარს ეს ყურას ხაბარი. კანონში წერია რომ ეს ყველაფერი ეხება საქონლის გადაზიდვისას, რეალიზაციისა და მიწოდებისას, ყველას გარდა სასოფლო სამეურნეო პროდუქციისა და გარდა ელექტროენერგიისა, გაზისა და თბოენერგიისა. დანარჩენი ყველას ეხება. კოდექსში ერთ-ერთი შეიცვალა ჯარიმის დანგარიშების წესი. ეს არცერთ ბაზრობას არ ეხება, უკლებულ არცერთ ბაზრობას, იმიტომ რომ ბაზრობა არ არის, ბაზრობაზე მოვაჭრე არ არის ის იურიდიული პირი, რომელსაც ეს შეიძლება შეეხოს ამ კოდექსით. იქ რომ მივალთ მაგალითი მოусმინე ტელევიზორში 10 პერანგი საყიდლად ამ 10 პერანგს იყიდით, არავინ არ უნდა გამოგიწეროთ სასაქონლო ზედნადები. ეს არის სრული აბსურდი, ასეთი რამე კანონში არ წერია, არც ეწერა და არც ჩაეწერება არასოდეს.